Ჩვენი ორგანიზაციის არჩევი არის ბათუმის ოლქი საარჩევნო კომისიამ დააკმაყოფილა. საოლქო საარჩევნო კომისიის წევრი დაჯარიმებული იქნა 2000 ბარით აღნიშნული აქტი გადაეგზავნა სასამართლოს და მე დარწმუნებული ვარ სასამართლოს კანონიერ გადაწყვეტილებას მიიღებს და ეს იქნება კიდევ ერთი მაგალითი იმისა, რომ პოლიტიკურმა პარტიებმა უზრუნველყო ის, რომ მათი წევრების არჩევნა ადმინისტრაციაში არ ასრულებდნენ პარტიულ დავალებებს, არამედ ასრულებდნენ კანონმდებლობით გათვლის იმ პრობლემოსებს.